საშუალო სიგრძის, ორმხრივალე სილი, ძირითადად ფართოპირიანი და სწორი ლითონის იარაღების ნაირსახეობები ერთიანდებიან სატევრების კატეგორიაში. ყველაზე გავრცელებული მათ შორის გახლდათ ხანჯლები. პირველი ხანჯლები სატევრები ადრებრინჯაოს ხანაში შეიქმნა. არსებობის რამდენიმე ათასწლეულის განმავლობაში ფუნქციათა დანიშნულება არ დაუკარგავს და მეოცე საუკუნის დასაწყისშიც კი ქართველი მამაკაცის კოსტუმის აუცილებელ კომპონენტს შეადგენდა. პირველი ხანჯლები ბრინჯაოსგან იყვნენ დამზადებულნი და მასალის სირბილის გამო უფრო განიერი პირი ჰქონდა. რკინისა და ფოლადის დამუშავების ტექნოლოგიების ათვისების შემდგომ სატევარი დაწრილდა და დაგრძელდა. საქართველოში არსებობდა ხანჯლით ბრძოლის არაერთი სკოლა. ყოველ კუთხეს განსაკუთრებული თავისებურებები შექონდა ხანჯლაობის ტექნიკაში. საქართველოს თითქმის ყველა რეგიონში სხვადასხვა სახით იყო ცნობილი თვალახვეული ხანჯლაობა, რომელიც რკინების ურთულეს სახეს წარმოადგენდა და მთლიანად მებრძოლის შეგრძნებებზე და სმენაზე იყო დამოკიდებული. თვალახვეული ხანჯლაობა მებრძოლს უვითარებდა ღამით და შეზღუდული ხედვის პირობებში ბრძოლის ჩვევებს. ამას გარდა თვალახვეული ხანჯლაობა დუელის გარკვეულ სახეობასაც წარმოადგენდა. ხანჯლაობა არსებობდა სამ სახეობად: ერთი ხანჯლით, ორი ხანჯლით და შერეული, როდესაც ხანჯალთან ერთად იყენებდნენ სხვა იარაღებს. შეუიარაღებელი ხელით ხშირი იყო დარტყმები, ხელის კვრა, ჩავლებები. სვანურ ხანჯლაობაში ხანჯალს ზურგს უკან მალავდნენ, რათა მოულოდნელი და გამოუცნობი გაეხადათ შეტევის მიმართულება. ხანჯლაობისას შეტევა და დაცვა ხორციელდებოდა პირავლით და პირდავლით. პირავლა წვერაშვერით და წვერმიშვერით, პირდავლა პირღია და მკლავბჯერით. ხანჯლაობისას გამოიყენებოდა ილეთები: გამოწალვა, მოსმა, ჩხუტება, კვრა, დაღალატებით დასმა და მრავალი სხვა. მეტალურგიის განვითარებამ შესაძლებელი გახადა ვიწროპირიანი, საკმაოდ გრძელი და მტკიცე ლითონის იარაღების შექმნა. ხმალი გახდა ომების წარმოების უმნიშვნელოვანესი საშუალება. სიმტკიცის მისაცემად ხმლებს და ხანჯლებს ღარებს უკეთებდნენ. საქართველოში ძირითადად ცერღერა, ცალღარა, ორღარა და სამღარა იარაღებს ამზადებდნენ. ხმლებით ომის წარმოების მრავალი სკოლა არსებობდა. მათ შორის ერთ-ერთი გამორჩეული და საინტერესო გახლდათ ხევსურული ფარიკაობის სკოლა. ბრძოლა წარმოებს ძალზე ზუსტი, დახვეწილი მოძრაობებით, მაჯიდან ძალის დაბერტყვით, როცა ხელი ფარს უკან იმყოფება, რაც მოწინააღმდეგეს ურთულებს შეტევაზე რეაგირებას. არსებობს ცხრა ძირითადი დგომი. შეტევა სხარტად მიმდინარეობს, თავდაცვა ძალზედ მომჭირნედ, რაც უმცირესი ძალისხმევის შედეგის მიღწევის საშუალებას იძლევა. ბრძოლაში ხევსური იყენებდა რელიეფს და ყოველგვარ საგანს. ხევსურული ფარიკაობა იყო სინთეზი მკაცრ სისტემაში მოქცეული საბრძოლო სახეობისა და თავისუფალი სტილისა. განსაკუთრებულ ყურადღებას აქცევდნენ მახვილზე ძალის გატარების ხერხს. ხმალ როდი გასჭრის გალესვით, ხმალს უნდა გააჭრევინო. ქართული სკოლა ხმალზე ძალის მოდების რვა წესით და საბრძოლო ცოდნის თვითმყოფადობით გამოირჩეოდა. ძალზე რთულ და დახვეწილ საბრძოლო სკოლას წარმოადგენდა თუშური ხმალაობის სკოლა. თუში მეომარი ერთნაირად ფლობდა ერთი და ორი ხმლით ბრძოლის ტექნიკას. ორი ხმლით ხმალაობა გავრცელებული იყო გურიაშიც. ხმლის სიგრძე დამოკიდებული იყო მეომრის სიმაღლეზე და ისე ირჩეოდა, რომ დაშვებული ხმალი ოდნა უნდა ასწილებოდა მიწას, რადგან ქნევისას არ წამოსდებოდა. თუშური სკოლა საოცრად დინამიურია. აქ ორივე ხმალი შეიძლება გამოიყენებოდეს, როგორც დაფარვის, ასევე შეტევისათვის. ხმლების ტრიალი ტორღვება საოცარი სისწრაფით მიმდინარეობდა და სიმეტრიული და ასიმეტრიული მოძრაობებით სრულდებოდა. მებრძოლი ხშირად იცვლიდა ადგილს და შეტევა ყველა მიმართულებით შეეძლო ეწარმოებინა. დარტყმები სრულდებოდა ყველა შესაძლო მდგომარეობიდან. თუშური ხმალი ძირითადად ორლესული იყო და ორივე პირი ერთნაირი სიხშირით გამოიყენებოდა. იმდენად მაღალ დონეზე იყო აყვანილი მებრძოლთა ფიზიკური მომზადების დონე, რომ მიუხედავად ბრძოლის წარმოების თავბრუდამხვევი ტემპისა, მაღალი კლასის თუშმეომარს შეძლო რამდენიმე საათიანი ბრძოლისთვის გაეძლო.